თამარ გვერწითელის ვარსკვლავი თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზთან. ქართველ მომღერალს, რომელიც მრავალი წელია უცხოეთში მოღვაწეობს, ვარსკვლავს დღეს საღამოს გაუხსნიან. დიდ საკონცერტო დარბაზში გვერწითელის სოლო კონცერტი გაიმართება, რომელში მონაწილეობასაც ცნობილი ქართველი მუსიკოსები და მომღერლის პარტნიორი დიმიტრი დიუჟევი მიიღებენ. თამარ გვერწითელი და დიმიტრი დიუჟევი დღეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს ეწვივნენ. ვერც გადმოგცემთ სიტყვებით ამ შეხვედრის შინაარსს და იმ გზნობებს, რაც ჩვენ დაგვეუფლა და ეხლა რო გამოდიოდით, ძიმამ მითხრა, რომ ბედნიერები ხართ, რომ ესეთი პატრიარქი გყავთ. Такие встречи бывают. ასეთი შეხვედრები ბედის საჩუქარია. ყოველთვის, როდესაც ასაკოვან ადამიანებს, მეფეებს ან პატრიარქებს ხვდები, ეს დაუვიწყარი მოვლენაა შენს ცხოვრებაში. მათგან თითქოს საიდუმლოს გამხელას ელოდები. მთავარი ხიბლი, რაც მსგავს შეხვედრებს თან ახლავს, უბრალოებაა. უწმინდესმა ჩემს რამდენიმე შეკითხვას უპასუხა და მე გაოცებული დავრჩი მისი დამოკიდებულებით. სწორედ უბრალოებაშია ამ ცხოვრების არსიც. უზომოდ ბედნიერი ვარ, რომ მომეცა შესაძლებლობა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს შევხვედროდი. რთულია ჩემთვის სიტყვებით გადმოვცე ეს ემოცია. თქვენ მართლა ბედნიერი ხალხი ხართ.